თავისუფალი აზრის სახლის წარმომადგენელი ელისო კილაძე ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროს ვახტანგ ბეგიაშვილს მუქარაში ადანაშაულებს. ელისო კილაძის განცხადებით ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროსის მხრიდან მუქარები ოპოზიციის დაფინანსებასთან დაკავშირებით პრესაში გამქვეყნებულ მისწერილებს უკავშირდება. კილაძე აღნიშნავს იმასაც, რომ თუ ეს არ არის ქართული პარტიის პოზიცია, სოზარსუბარმა შესაბამისი განმარტებები უნდა გააკეთოს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროსმა ყოფილმა მხედრიანებმა ვახტანგ ბეგიაშვილმა, მეტსახელად პიჟონამ, გადაწყვიტა, რომ სამაგალითოდ დასჯას ვიმსახურებ. ამის შესახებ მან ორი დღის წინ მისი მეგობრები ზონდერების წრეში განაცხადა. ეს ინფორმაცია გუშინ მომაწოდა ადამიანმა, რომელმაც ეს პირადად მოისმინა. კერძოდ, ვახტანგ ბეგიაშვილს განუცხადებია, ეს არის ციტატა, რომ მე ეტყობა არასოდეს არავის სათანადოდ არ დაუსჯივარ, ამიტომაც ვარ ასე აგულავებული, ვბედავ ამდეს და გადაუარო ყველას, ამიტომაც უნდა მომხვდეს მაგარი მუშტი და რაც ყველაზე სამწუხაროა ჩემთვის. მან ეს მოსაზრება მედია კავშირ ობიექტივშიც გამაღლა გაახმოვანა და როგორც ჩემთვის ცნობილია, ჩემი სამაგალითოდ დასჯის მოსაზრება მოწონებულ იქნა. ადამიანმა, რომელმაც ეს ინფორმაცია მომაწოდა, ასევე გამორთხილა, რომ მოვერიდო ღამე სიარულს, რადგან ჩემი მოძრაობის მარშრუტის დადგენა მიმდინარეობს და ეს ადამიანები ყველაფერზე წამსვლელები არიან. აქამდე მე ვიცოდი, რომ ბატონი ბეგიაშვილი ჟურნალისტების გადაბირებითა და მათთვის გარკვეული ბონუსების შეთავაზებით იყო დაკავებული. ახლა როგორც ჩანს, მას ახალი ფუნქცია მიემატა და ეს განსხვავებული აზრის ადამიანები სამაგალითოდ დასჯაში გამოიხატა. მიმართავ ქართული პარტიის თავმჯდომარეს, ყოფილ სახალხო დამცველ სოზარ სუბარს და ვითხოვ დაუყოვნებლივ რეაგირებას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით.